თქვენ მასპინძლობთ კლინიკა ლიდერმედში, რომელიც არის პირველი კლინიკა, როგორც პიონერი სერვისის დამნერგავი საქართველოში, in vitro სერვისის, და რომელიც უკვე აგერ მეოთხედ საუკუნეს 25 წელს ითვლის ჩვენს ქვეყანაში. წამობრძანდით, გიმასპინძლებთ. კლინიკა in vitro განაყოფიერების ცენტრი, საფირმო სახელი ლიდერმედი, თავდაპირველად პირველ ნაბიჯებს ითვლის მხოლოდ ერთი სერვისით, კერძოდ ეს არის in vitro განაყოფიერება. დღესდღეობით კლინიკამ განიცადა გაფართოება, დღეს ის წარმოდგენილია მრავალპროფილური სტაციონარული დაწესებულების სახით, როგორიც არის ამბულატორია, ქირურგიული მიმართულება და რა თქმა უნდა მისი სავიზიტო პარათი, როგორც არის in vitro განაყოფიერება. ეხლა ჩვენ ვიმყოფებებით მედიცინაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან განყოფილებაში, როგორიც არის ლაბორატორია, რომელიც არის ერთ-ერთი საამაყო განყოფილება. სამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი აპარატურა ლაბორატორიაში წარმოდგენილი არის ყველაზე მაღალი ხარისხის აპარატურით, რაც კი ჩვენ სფეროში არის ისეთი, როგორიც არის Roche და სხვა, მაგრამ განსაკუთრებით აღვნიშნავდი იმ გარემოებას, რომ მუდმივი მონიტორინგი და კადრი, მუდმივი ზრუნვა კონტროლზე და ხარისხზე ლაბორატორიის შედეგებისა, რომლის წარმომადგენლობაც აქ მცირედ არის წარმოდგენილი. ეხლა კი ვიმყოფებით ჩვენ საყვარელ და განსაკუთრებით საამაყო განყოფილებაში, რომელიც არის in vitro განყოფილება, კერძოდ კი ემბრიოლოგიური ლაბორატორია. ეს არის ის განყოფილება, სადაც ხარისხი არის სიცოცხლესთან დაკავშირებული. ეს განყოფილება ჩვენთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რამეთუ აქ არის კავშირი ახალ სიცოცხლის მოვლენებასთან. და ეს არის ის, რასაც ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს და ყველაზე დიდი სიამოვნება შეუძლია იმავდროულად მოუტანოს ექიმს. ჩვენი ქირურგიული დეპარტამენტი წარმოდგენილია გინეკოლოგიური ქირურგიული სერვისით, პლასტიკური ქირურგიული სერვისით და ეხლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ დაემატა ხელყურწყირის ქირურგიული მიმართულება. ჩვენს ქვეყანაში წამყვანი ქირურგებით არის დაკომპლექტებული მიმართულება, რაც ერთიორად სასიამოვნო და საამაყოა ჩვენთვის.